ასრულებენ თუ არა მოქალაქეები სახელმწიფოს მიერ გაცემულ რეკომენდაციებს. გორის შემოსასვლელებთან მოწყობილ საკონტროლო გამშვებ პუნქტებზე მგზავრების შემოწმება გრძელდება. საველე კარვებში კი მიმდინარეობს თერმოსკრინინგი. საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში დაწესებული შეზღუდვების კონტროლი ხორციელდება რეგიონის მასშტაბით. ქარელში, ხაშურში და კასპში 60 მობილური ეკიპაჟი პატრულირებს. დაფიქსირდა თუ არა დარღვევის ფაქტები საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის ფარგლებში. როგორია მონიტორინგის შედეგები, თემის დეტალებით შოთიკო სადაღაშვილი გვერდდება. საღამოშვიდობის ირმა მივესალმები ტელემაყურებელს. თავდაპირველად გეტყვით, რომ კაცრი კარანტინის რეჟიმის ამოქმედებიდან თითქმის 2 დღე გავიდა და ამ დროის განმავლობაში გორის მუნიციპალიტეტის მასშტაბით განთავსებულ ბლოკპოსტებზე სულ 5000-ზე მეტი ადამიანი შემოწმდა და ამ წუთებშიც მიმდინარეობს მოქალაქეების გადამოწმება. მათ დისტანციურად ოზომავენ სიცხეს და ეკითხებიან, ხომ არ გქონიათ რომელიმე ქვეყნიდან ჩამოსულ მოქალაქეებთან რაიმე ტიპის შემხებულობა. ჩვენ დღეს მოვისმინეთ იმ მოქალაქეების მოსაზრებები, რომლებმაც უკვე გაიარეს თერმოსკრინინგი და ისინი ამბობენ, რომ თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებმა მათ გარკვეული რეკომენდაციები მისცეს და სახლში დარჩენას თხოვეს. როგორც აღმოჩნდა, არიან ადამიანები, რომლებსაც გორის მუნიციპალიტეტში განთავსებული გამშვები პუნქტები დისკომფორტს უქმნის, თუმცა მოსახლეობის უმრავლესობა ფიქრობს, რომ სახელმწიფოს მიერ გადადგმული ეს ნაბიჯი საჭიროა და ისინი გაგებით ეკიდებიან ქვეყანაში არსებულ ვითარებას. არ ვიცი, არაფერი მნიშვნელოვანი არ არის. რატო? აბარავი რატო? საჭიროა თუ არა შემოწმება რა? არ არის საჭირო იმ. რატომ, როგორ ფიქრობ? გამაჩერა პოლიცია და უსაფრთხოების მიზნით შემამოწმეს სიცხე შემიზონეს, გამოსულეს და დამატებით თუ გქონდათ რამე კითხვა? კი, უცხოელებთან ვინმე ისეთ კავშირი ხო არა ქონია. როგორ ფიქრობთ, ამაზე მნიშვნელოვანია ეს? კი, მნიშვნელოვანია, აბარა, უნდა შემოწმდეს. რატომ? იმიტომ რომ ჩვენივე უსაფრთხოების მიზნით. წესით უნდა შემოწმდეს ყველა, რომ ერთმანეთს არ გადაადონ არაფერი. ასე ხო არ არის კაცო, ერთმანეთს უნდა გაუფრთხილდეთ. ჯერ ისე პატარა საქართველოა და ერთმანეთს ხარ უნდა ვხოცოთ, არა? მნიშვნელოვანია, ყველა უნდა შემოწმეს, აბარა, რა ქვეყანა არეული არის, ყველგან ავადმყოფობა. გემ გადავირჩინოთ თავი როგორმე, რა ვიცი. დეზინფექცია გაგვატარეს, სიცხე გაგვიზომეს. დამატებით კითხვები გქონდათ რამე? არაფერი. არაფერი უკითხავთ? არაფერი. რამდენად მნიშვნელოვანია, როგორ ფიქრობთ ეს ნაბიჯები? რა ვიცი, რაღაცა თავის დაზღვევის მიზნით ალბათ არის მნიშვნელოვანი. კი ბატონო, თქვენ სად მიმზადებთ? გორიდან შევარდით? გორიდან მივდივართ სოფელში, გორის რაიონში, ზერდში. აუცილებელია, რა თქმა უნდა, საზოგადოებას თვითონვე უნდა ვიზრუნოთ ამაზე, რომ ერთობლივად რაღაცნაირად აღმოფხვრათ ეს ვირუსი. სხვანაირად მარტო სახელმწიფო ვერაფერს გააკეთებს. დახმარება უნდა საზოგადოებიდან. ჩვენ თუ ხალხი მობილიზებული აშკარაა, რომ იგზნობა, რომ შეშინებულია და ცდილობს რომ რაღაცნაირად ის რაც კანონის ფარგლებში არის და თხოვულობს სახელმწიფო შეასრულონ და ასრულებენ კიდევაც დაახლოებით ჩანს რომ ასეა. მთელი 3 დღე უკვე ესეთი ამბავია და ვიცი. ყოველ დღე გაჩერებენ? არა. ყოველ დღე რატო ეხლა აქ უკვე ჩნობენ და გამოდრებენ ახლა იქაც შემამოწეს, აქაც შემამოწეს. როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, გორის მუნიციპალიტეტის რამდენიმე გამშვებ პუნქტზე სიცხიანი პიროვნების გადაადგილების ფაქტიც დაფიქსირდა და პრევენციის მიზნით მათ თვითიზოლაციაში ყოფნის რეკომენდაცია მიეცათ. ჩვენი რეგიონის ფარგლებში გარდა გამშვები პუნქტებისა, ქარელში, ხაშურში და კასპში 60 მობილური ეკიპაჟი პატრულირებს და ისინი აკონტროლებენ საგანგებო მდგომარეობის პერიოდში დაწესებულ შეზღუდვებს. შიდა ქართლში, ისევე როგორც ყველა რეგიონში, შექმნილია საკოორდინაციო შტაბი, რომელსაც მხარის გუბერნატორი ხელმძღვანელობს და სწორედ მას ვესაუბრებთ დღეს ჩვენ და მისგან მოვისმინეთ ბოლო ოფიციალური ინფორმაცია 4-ვე ქალაქში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით. გიორგი ხოჯევანიშვილი ამბობს, რომ არანაირ დარღვევებს გამშვებ პუნქტებზე ადგილი არ ქონია და ვითარება სრულიად კონტროლდება. ასევე გეტყვით იმასაც, რომ ჩვენს რეგიონში განთავსებულ 5-ვე ბლოკპოსტზე დამონტაჟდა 3 თვალყურეო კამერები, რაც სამართალდამცველებს აძლევს შესაძლებლობას კიდევ უფრო ეფექტურად შეასრულონ მათზე დაკისრებული მოვალეობა. გუშინდელმა ღამემ რეგიონში მშვიდობით ჩაიარა, არ იყო რაიმე გართულებები. მადლობა მინდა გადაუხადო რეგიონის მოსახლეობას, რომ სრული გაგებით მოეკიდნენ სახელმწიფოს მიერ დადგენილ გამკაცრებულ პირობებს. რამოდენიმე შემთხვევა იყო ტემპერატურის დაფიქსირების, მაგრამ ყველა მსგავსი პაციენტი გადაყვანილი იქნა ტემპერატურის მართვის შესაბამის დაწესებულებებში და ამ დროისთვის რაიმე გართულების მაგვარიც კი არაფერი შეინიშნება. სრულად კონტროლდება სიტუაცია რეგიონში შესაბამის სამსახურების მიერ და მივყვებით პროცესს მშვიდად. მუდმივ რეჟიმში გადაადგილდებიან შესაბამისი ჯგუფები, დაახლოებით
60 ჯგუფამდე უნდა იყოს მუდმივ რეჟიმში, რომელიც აკონტროლებს რეგიონში არსებულ ვითარებას. ჩვენ მათთან კოორდინირებულ სამუშაოს ვეწევით და რაიმე კითხვის ან პრობლემის არსებობის შესახებ დროულად ვახდენთ მასზე რეაგირებას. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად გამშვებ პუნქტებზე არსებულ ვითარებას აკონტროლებენ თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები. ისინი ჩართულები არიან როგორც თერმოსტრინინგში, ასევე მოძრაობის რეგულირებასა და მოქალაქეების გადამოწმებაში. ადგილზე ასევე გეტყვით, რომ სამინისტროს კუთვნილი ტექნიკა არის განთავსებული, საიდანაც ხდება სადეზინფექციო ხსნარის მარაგის შევსება და გამშვებ პუნქტებზევე რაიონებიდან გორის მიმართულებით შემოსვლელი ავტომობილების სადეზინფექციო ხსნარით დამუშავება. როგორც მოგესწრებათ 31 მარტის მთავრობის გადაწყვეტილებით ქვეყნის ტერიტორიაზე გამოცხადებულია კარანტინის რეჟიმი. აქედან გამომდინარე პირველი ქვეითი ბრიგადის ძალებით გორის მთელ ტერიტორიაზე გახსნილია 5 საკონტროლო პუნქტი. აღნიშნულ პუნქტებზე პირველი ქვეითი ბრიგადის სამხედრო მოსამსახურეები შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამის ძალებთან ერთად ახორციელებენ თერმოსტრინინგის ოპერაციას, ასევე ხდება მანქანების დამუშავება შესაბამისი ხსნარები. და მაქსიმალურად ჩვენ ჩართულები ვართ, რაცა წვლის შევიტანოთ ამ ვირუსის პრევენციის კუთხით და მხარი დაუჭიროთ შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამის უწყებას. მე შეგახსენებთ, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით 21 დღის განმავლობაში საქართველოში მკაცრი კარანტინი მოქმედებს. მაღალი ეპიდემიოლოგიური რისკის გამო პირთა გადაადგილების კონტროლისა და მოქალაქეთა ჯანმრთელობის მდგომარეობის შემოწმების მიზნით თბილისის, ბათუმის, ქუთაისის, რუსთავის, ზუგდიდის, ფოთის და გორის შემოსასვლელებში საკონტროლო გამშვები პუნქტები მოეწყო. ბოლო მონაცემებით გამშვებ პუნქტებზე რაიმე სახის დარღვევას ადგილი არ ჰქონია და იმ შემთხვევაში თუ ასეთი ფაქტი დაფიქსირდება, ისინი პირველივე შემთხვევაზე ფიზიკური პირის შემთხვევაში 3000 ლარით, ხოლო იურიდიული პირის შემთხვევაში 15000 ლარი დაჯარიმდება. აქვე გეტყვით, რომ აღნიშნული დანაშაულის განმეორებით ჩადენის შემთხვევაში პირის მიმართ სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა დადგება.